Ucrainis prezidenti tradițiul video mimertuașii Zaporojez birtuli electrosadguris garșemu arsebul vitarebas gamu ahmaura. Zelenski stkmit situația isev sahipatua, da Zaporojez atomuri electrosadguris kselida nebismeri gatișua maskide vertul da aqenebs katastrofis piras. Prezidentis ganmertobit zalian mnishnolovania rom saerteshorisu atomuri saagentos misia akhla sadgurze mivedes. Zelenski aghnishnevs rom ukraineli diplomatebi da partnerebi qovel dghiu rejimshi agrze Zaporojez atomuri electrosadguris usaptqobis atvis brzolas. Amastan video mimartvashi Ukrainis liderma martsrovlis eksportsa da sasursato krizis esisaubra mesit kmit erti tvis ganmavlobashi Ukrainidan milioni tona agraruli produktsia gavida. Ჩვენი ბირთვული სპეციალისტები, ენერგეტიკული ინდუსტრიის ყველა სპეციალისტი, ახერხებს ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის დაცვას ყველაზე უარესი სცენარისაგან, რომელიც მუდმივად პროვოცირებულია რუსული ძალების მიერ. Სადგური წარმატებით დაუკავშირდა ქსელს, ის აწარმოებს ენერგიას უკრაინისთვის. Მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ სიტუაცია რჩება ძალიან სარისკო და სახიფათო. Გუშინდელი მოვლენების ნებისმიერი გამეორება, ანუ სადგურის ქსელი და ნებისმიერი გათიშვა, რუსეთის ნებისმიერი ქმედება, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს რეაქტორების გათიშვის პროვოცირება, კიდევ ერთხელ დააყენებს სადგურს კატასტროფის პირას. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო ატომური სააგენტოს მისია მივიდეს სადგურზე, რაც შეიძლება სწრაფად და მუდმივ რეჟიმში დაგვეხმაროს ატომური ელექტროსადგურის მართვაში, უკრაინის კონტროლქვეშ.